რელიგიურ ნიადაგზე ამ ვანდალურაც გამოურიცხავთ ჩვენ ვერანაირად ვერ დაუკავშირებთ გამომდინარე იქიდან რომ არ არის როიტყვიან ამისი არც პირობები სამცხე-ჯავახეთში დღეს და არც არავინ ცდილობს ერთმანეთს რელიგიურ ასე ვთქვათ ერთმანეთს რელიგიას მიაყენოს რაღაცა ზიანი ან შეურაცხყოფა და აი კონკრეტულად ამ ფაქტზე რომ იყოს მომხდარი ეს ვანდალური აქტი ამას გამოურიცხავთ სამწუხაროდ აპრილში მომხდარი ვანდალური აქტის შემდეგ არ გამოიკვეთა დანაშაული ვის მიერ იყო ჩადენილი მაგრამ იმედი გვაქვს რომ გამოძიება თავისას მიაღწევს დაადგენს არის მოსაზრება რომ აქ გამოდის მოსახლეობა ახალგაზრდები იკრიბებიან და სრულიად შესაძლებელია ვინმე ახალგაზრდა მარაფქიზე მდგომარეობაში ჩაიდინა ან განი გაიმეორა ყოველ შემთხვევაში ეს ფაქტია.